აღარ შეგახსენებთ იმას ერთი მხრივ თავს აგვაცილა ის კატაკი სწორედ აი პოლიტიკის შედეგი იქნება მომავალში ყოველთვიურად შობებს ყველას რო გაეცვალთ და შესაბამისად ჩვენ მხარდამხარ გვაგზავნებთ მართლაც ვისაც არ უყვართ ძალიან დიდი გნობაა როცა იმყოფები მართლაც და საქართველოს ციხესიმაგრეში ჩრდილოეთის კარიბჭეში რომელიც ყოველთვის იყო ჩვენი სიამაყე და ყოველთვის იყო დამცავი საქართველოსი და განსაკუთრებულად გვირული სულის ხალხი ცხოვრობს და მე მეამაყება რომ ეს თქვენთან ვართ და გესაუბრებით იმაზე როგორ ვიცხოვროთ მომავალი 4 წელი კიდევ ერთად ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი გავიარეთ 2012 წლიდან მოყოლებული 2011 წლის შემოდგომაზე გახსოვთ ბიძინა ივანიშვილმა მიიღო მოქალაქეობრივი გმირული გადაწყვეტილება და ქართულ ხალხთან ერთად დაიწყო ბრძოლა იმისათვის რომ საქართველოში მნიშვნელოვანი გარდატეხა შეეტანა საქართველოს განვითარებაში და ეს გარდატეხა მოხდა. რეალურად დღეს თქვენ ხედავთ რომ დღევანდელი წინასაარჩევნო კამპანია თვისებრივად განსხვავდება იმისგან რაც 2011 წლის შემოდგომაზე და მთელი 2012 წლის განმავლობაში ხდებოდა. ამიტომ ჩვენ მართლაც გვაქვს საამაყო ბევრი გარდა იმისა რომ დღეს ადამიანები გაცილებით უფრო თავისუფლად გრძნობენ თავს ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში შევძელით რომ იმ უმთავრესი საკითხებისთვის მიგვეცია ყურადღება რომელიც ყოფნა არ ყოფნის საკითხებად გვევლინებოდა მართლაც წლების განმავლობაში ეს არის ჯანდაცვის უზრუნველყოფა ჩვენი მოქალაქეებისთვის და დღეს მართლაც აღარ არის საჭირო რომ საკუთარი ქონება, სახლი დააგირავო, აიღო ძვირადღირებული სესხები იმისათვის რომ შენს ახლობელს ყველაზე საყვარელ ადამიანებს თუნდაც ყველაზე ძვირადღირებული ოპერაცია გაუკეთო. ეს დიდი მიღწევაა და მართლაც და დიდი ნაბიჯია გადადგმული წინ. ამას გარდა დღეს უპრეცედენტოდ დიდი ყურადღება ექცევა სოფლის მეურნეობის სფეროს. არის უამრავი სახელმწიფო პროგრამა, რომლითაც სოფლის მეურნეობაში ჩართულ ადამიანს შეუძლია ისარგებლოს. ეს არის მცირემიწიან ფერმერთათვის დახმარება, ეს არის მსხვილი უფრო მეწარმეებისთვის დახმარება, გრძელვადიანი შეღავათიანი სესხები, ეს არის ასევე მრავალწლიანი ნარგავების გაშენების პროგრამები, დანერგე მომავალი და ასე შემდეგ. ჩვენ საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე მეტი ყურადღება მივაქციეთ ადგილობრივ წარმოებას. პროგრამა აწარმოეს საქართველოში არის ის ნაბიჯი სწორედ რომელიც ადგილობრივ საწარმოო პოტენციალს განავითარებს. დაწყებულია ეს პროგრამა უკვე ასობით კომპანიამ ისარგებლა, ასობით ახალი საწარმო იქმნება და ამას თანდათან უფრო და უფრო იგრძნობს ჩვენი მოსახლეობა. მაგრამ ჩვენ დღეს ალბათ გაცილებით უფრო ამბიციური, სწრაფი განვითარება გვჭირდება და სწორედ ამისთვის ჩვენ გვაქვს ის რეფორმათა გეგმა, რომელიც ცოტა ხნის წინ იქნა წარდგენილი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვაპირებთ რომ ძირეული ცვლილებები შევიტანოთ განსაკუთრებით განათლების სისტემაში, ოღონდ ეს არ უნდა მოხდეს ისე რომ სახელმწიფო დაუპირისპირდეს მასწავლებელთა კორპუსს, როგორც ეს ხშირად ხდებოდა ხოლმე, მასწავლებელი, რომელიც მართლაც და გმირულ საქმიანობას ეწევა განსაკუთრებით მთიან რეგიონებში, უნდა იყოს გაცილებით უფრო მეტად დაფასებული და რა თქმა უნდა ხდებოდეს მუდმივი გადამზადება თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისად. უმაღლეს განათლებაში ჩვენ ვაპირებთ ძირეულ რეფორმებს, რომ ჩვენი სტუდენტები, რომლებიც ძალიან ბევრ რესურსს ხარჯავენ იმაში, რომ 4 წელი ისწავლონ, არ ისწავლონ იმ პროფესიების მიმართულებით, რომლებიც დღეს არ არის ისე მოთხოვნადი საქართველოში. არამედ ისწავლონ იმ პროფესიებზე, რომლებიც უფრო მოთხოვნადია და პირდაპირ დასაქმდნენ უმაღლესი სასწავლებლის დამთავრებისთანავე. ასევე ჩვენ უმაღლესი განათლების პარალელურად გვინდა განვავითაროთ და პრესტიჟი ავწიოთ პროფესიული განათლების. გვაქვს კაფეოდ გაწერილი, ნაბიჯ გაწერილი გეგმა, თუ რა უნდა გავაკეთოთ ამ მიმართულებით და ჩვენ უკვე ბევრი ნაბიჯი გადავდგით კიდევაც. ასევე მნიშვნელოვანი რეფორმები ეკონომიკის მიმართულებით, დამწყები ბიზნესის დაფინანსების ფონდი, რომელიც სპეციალურად შეიქმნა დამწყები ბიზნესისთვის, რათა მათ
ყველანაირი უზრუნველყოფის გარეშე მოიპოვონ საწყისი დაფინანსება ბიზნესის წამოწყებისთვის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მართლობითი რეფორმა, რომ მთლიანად სახელმწიფო ბიუროკრატიული აპარატი გახდეს უფრო მომსახურებაზე და ჩვენი მოქალაქეების მოთხოვნებზე ორიენტირებული და რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის განვითარების სწრაფი გეგმა, რომ 2020 წლის განმავლობაში, წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს საქართველოს მთავარი სატრანზიტო მაგისტრალები, როგორც აღმოსავლეთ-დასავლეთის, ასევე ჩრდილოეთ-სამხრეთის. აუცილებლად უნდა გაკეთდეს ახალი პროექტი მცხეთა-ვლადიკავკაზის ავტობანის. ეს არის მნიშვნელოვანი საქართველოს განვითარებისთვის, რომ ლარსიდან მცხეთამდე და ალბათ აქ საჭირო იქნება თანამშრომლობა ჩვენს მეზობელთანაც იმ კუთხით, რომ მთლიანად გაფართოვდეს ეს საინჟინრო გადაწყვეტაზე იქნება დამოკიდებული, იქნება ეს უფრო ფართო გზა ვიდრე დღეს არის, თუ იქნება 4 ზოლიანი გზა, თუ ამას საინჟინრო გადაწყვეტა მოგცემს საშუალებას, ალბათ უნდა გაფართოვდეს და ნამდვილი საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისი ავტობანი გაკეთდეს. ეს ძირეულ ცვლილებას შეიტანს, რა თქმა უნდა, სტეფანწმინდის განვითარებაში და რა თქმა უნდა, ეს იქნება მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იმ კუთხითაც, რომ გაცილებით მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება აქ კონკრეტულად ამ ადგილას და რა თქმა უნდა, მიმდებარე სოფლებსა თუ დაბებში. ეს იქნება უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი იმისთვის, რომ სატრანზიტო პოტენციალი განვითარდეს და რა თქმა უნდა, ამასთან ერთად ტურისტული პოტენციალი, რომელიც არის უნიკალური ნამდვილად აი ამ მიდამოებში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ეს არის ალბათ სოფლიოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხე ყველანაირი გადაჭარბების გარეშე. ამას გარდა ჩვენ გეგმავთ, რომ კობიდან გუდაურამდე ეს ჩრდილოეთი ფერდობი გუდაურის განავითაროთ, რაც თავისთავად სტეფანწმინდას უკვე გადააქცევს როგორც ზამთრის კურორტს და ნებისმიერი მცირე საოჯახო სასტუმრო, რომელიც დღეს არის სტეფანწმინდაში, დაიტვირთება უკვე არა მხოლოდ ზაფხულის პერიოდში, არამედ ზამთრის პერიოდშიც, ვინაიდან აქედან დაინიშნება რეგულარული ტრანსპორტი კობის მიმართულებით, საიდანაც უკვე გუდაურის კურორტზე შესაძლებელი იქნება დასვენება და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე დაშვება ისევ და სტეფანწმინდაში ღამის გათევა. ამიტომ ყველაფერი ის, რასაც ჩვენ გეუბნებით, ეს არ არის რაღაც ესეთი აბსტრაქტული გეგმები, ეს არის ძალიან კონკრეტული ნაბიჯები. 2017 წელს ჩვენ უკვე დავიწყებთ ამ გეგმების განხორციელებას. პროექტირება გზის უკვე დაწყებულია, კობის მიმართულებით მუშაობთ საფრანგეთის კომპანიებთან, რათა მათთან ერთად მოხდეს რესურსის მოზიდვა და აი ამ საბაგირო გზების აშენება. ეს ყველაფერი იქნება უმნიშვნელოვანესი, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვჭირდება მშვიდობა და სტაბილურობა და სწორედად ჩვენ ნამდვილად სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს 4 წელი ისე გავიარეთ, რომ ერთის მხრივ ქონდა ძალიან დიდი პროგრესი დასავლეთთან საგარეო პოლიტიკის მიმართულებით და მეორეს მხრივ ჩვენ ჩრდილოეთ მეზობელთან პრაგმატული პოლიტიკის შედეგად ჩვენ შევძელით ის, რომ სამხედრო გართულებების საფრთხე ავიცილეთ თავიდან. ჩვენ უნდა გადავდგათ მომავალში აუცილებლად ნაბიჯები ვითარების ურთიერთობის ნორმალიზაციისთვის, რა თქმა უნდა, არა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის ხარჯზე. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ თუნდაც ამ რეგიონში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, იყოს გაცილებით უფრო მდგრადი, გრძელვადიანი განვითარების პერსპექტივა და თქვენ დაგეგმოთ თქვენი ცხოვრება, თქვენი საქმიანობა, თქვენი შემოსავლები იყოს გაცილებით მაღალი, ვიდრე დღეს არის და თითოეულ თქვენს ოჯახში მოვიდეს კეთილდღეობა. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ამას ნამდვილად აი ეს გუნდი, რომელიც აქ დგას ახლა და კიდევ ჩვენი ძველი თანამებრძოლები, ახალი წევრები ერთად, როგორც ერთი ძლიერი შეკრული მუშტი, თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და თქვენი მხარდაჭერით აუცილებლად შევძლებთ. ჩვენ გვინდა დღეს წარმოგიდგინოთ მაჟორიტარობის კანდიდატი, რომელიც წარმოადგენს მომავალ პარლამენტში აზბეგის ხმას. აქვე წინასწარ მინდა აღნიშნო, რომ რაიონების გაერთიანების შედეგად ჩვენ რაც მივიღეთ, რომ 3 რაიონს წარმოადგენს ერთი კანდიდატი, არ იფიქროთ, რომ სტეფანწმინდას არ ეყოლება სტეფანწმინდელი, აქაური კაციც პარლამენტში აუცილებლად იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა, მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება ერთი და ჩვენმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ რეკომენდაცია გაუწიოს და მხარი დაუჭიროს ერთ-ერთ ყველაზე გამოცდილ პარლამენტარს, არაპირველი მოწვევის პარლამენტარს, ახალგაზრდა კაცს, მაგრამ უკვე ძალიან გამოცდილ, ძალიან კვალიფიციურ იურისტს, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ამ ხრის შვილს, რომელსაც ყველა ტკივილის ტკივა თქვენი და რომელსაც ყველა თქვენი პერსპექტივა, საკუთარ პერსპექტივად მიაჩნია,
ეს არის ჩვენი ზაქარია ქუცნაშვილი. მინდა დიდი სიამოვნებით ხარი დაუჭირო მას. დღეს მართლაც ჩემთვის დიდი პატივია წარმოდგენილი ვიყო თქვენ წინაშე და ხედავ აქ ბევრ მებრძოლ სახეს, ვინც 2011-12 წელს უღალატოდ ედგა იმ საქმეს სათავეში, რომელიც საქმეს დავიწყეთ ყაზბეგელებმა, თქვენი ლიდერით მირიან ციკლაურთან ერთად და მე მადლობის სიტყვებით მინდა მოგიხსენეთ თითოეულ თქვენთაგანი, ის პირველი დღიდან გვიდგეხართ გვერდში ამ დიდ საქმეში, რასაც სამართლიანობა, თავისუფლება და კეთილდღეობა ქვია. მინდა მადლობა გადავუხადო და შეუერთდე ზაქროს მადლობას მირიან ციკლაურისადმი, რომელიც უნდა ვთქვა, რომ 3 წელი ჩემი ეკონომიკის მინისტრად მუშაობის პერიოდში კვირა არ გავიდოდა, რომ ყაზბეგის პრობლემებით ის არ მოსულიყო ჩემთან და ბევრი პრობლემა გადავჭერით ჩემი. ყველაზე მთავარი იყო ის, რომ თის კანონი იქნა მიღებული და მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ყველა ავტორს და აქ ყავს ჩვენ თანაავტორები, აი ეს 3 ადამიანი, თუნდაც ამ რეგიონის წარმომადგენლები, რომლებმაც ძალიან ბევრი იშრომეს იმისთვის, რომ ეს კანონი დაწყებულიყო და ბოლოში გასულიყო. და დამეთანხმებით, რომ ეს არის მართლაც და სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ჩვენი მთიანი რეგიონებისთვის. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ხარდაჭერისთვის. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც უზრუნველყოფთ საქართველოს სწრაფ განვითარებას, მაგრამ ამავე დროს სიმშვიდეს საქართველოში. ჩვენ აღარ გვინდა დახლეჩილი, დაპირისპირებული, ერთმანეთთან სამტრო სასიცოცხლოდ გადაკიდებული საზოგადოება. ჩვენ გვინდა დამშვიდებული საზოგადოება, ჩვენ გვინდა გაერთიანებული საქართველო იმისათვის, რომ უკეთესი ხვალინდელი დღე უზრუნველყოფთ აი ამ ანგელოზებივით ბავშვებისთვის. ჩვენ ვართ ნამდვილად ის გუნდი, რომელიც პასუხისმგებლობით ვეკიდებით ამ საქმეს და ერთის მხრივ უზრუნველყოფთ მომავალი 4 წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვან სწრაფ ნაბიჯებს და მეორეს მხრივ უზრუნველყოფთ, რომ საქართველოში იყოს სიმშვიდე და ადამიანებმა ნორმალურად იურთიერთონ ერთმანეთთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ის, რომ ადამიანები ცხოვრობენ, სუნთქავენ პოლიტიკით, ეს არის არანორმალური და ჩვენ რაღაც უნდა გადავერთოთ ხვალინდელი დღის შენებაზე, ჩვენი საკუთარი ოჯახებისთვის უკეთესი მომავლის უზრუნველყოფაზე და ეს იქნება სწორედ ის, რაზეც ჩვენ მომავალი 4 წლის განმავლობაში ვიქნებით გადართული მთლიანად, მთელი ჩვენი გუნდი. დიდი მადლობა ყველას ხარდაჭერისთვის, მადლობა საქართველოს მეციხოვნეებს, ჩვენს ყაზბეგს, ჩვენს საამაყო ადგილს და ჩვენს საამაყო ადამიანებს. დიდი მადლობა ხარდაჭერისთვის.